აი სალამი საფეხბურთო იზოლაციიდან. მე ვარ შალვა და რომელი საათია? 9-ის ნახევარია, დიდი არაფერი. იმიტომ რომ ამაზე ადრეც გავსულვართ დედაქალაქიდან, თუმცა რისთვის და რატომ გავდივართ? დღეს არის ფუძალის ლიგა 2-ის მეოთხე ფინალური დაპირისპირების პირველი საპასუხო მატჩი ქუთაისში. და ამ თამაშს ისევ მე გავუძღვები და ძალიან მიხარია. და ამავდროულად დღეს თამაშობს საქართველოს ეროვნული ნაკრები, რომელიც ჩაატარებს პირველ შეხვედრას 2023 წელს. ამხანაგურია დღეს მონღოლეთის ნაკრების წინააღმდეგ და ვიმედოვნებ, რომ როგორც ჩემი რეპორტაჟი, ასევე ჩვენი ნაკრების თამაში დასრულდება წარმატებულად, წარმატებით. ამ ყველაფერს კი თქვენთან ერთად ვიხილავ. ყველა ცივი შეგრძნება ეგ არის, რომ ნაკრების თამაში მემთხოვთ. რა უშავს, მეორე ტაიმს მივუსწრებთ. ნახეთ ყარაცხელიამ რა გააკეთა. გააკეთა ის, რომ ყველას ეს მაისური აცვია. კაც თუ ქალს. ნება გორის სპორტის სასახლიდან. აი კაც ვიხილავთ პირველ შეხვედრაში. გორმა მოახერხა გამარჯვება და ვნახოთ საშინაო კედლებში მოახერხებს თუ არა იგივე რამის გაკეთებას, რაც გააკეთა ქუთაისმა და მოგების მოპოვებას შემდგომ უკვე ნახევარფინალურ ეტაპზე გადასვლას. ჩვენი შემდეგი ლოკაციაა გორი. ყვალწავალთ გორში, იქ იქნება გორის და ევროპის უნივერსიტეტის დაპირისპირება და ვნახოთ იქ რამდენად სანახაობრივი თამაში გვექნება. მადლობა ქუთაისს, მადლობა ფუძალის ლიგა 2-ს, SBM-ს. ნახოთ რა იქნება. მოკლედ გორშიც ჩამოვედით. ეს არის გორის სპორტის სასახლე, სადაც ფუძალი პირველად არ ტარდება, მაგრამ ამ კონკრეტულ დარბაზში პირველად ტარდება და თან ტრანსლაციაც და ლაივიც გვექნება პირველად, ასე რომ ჩავალახვა და ვიკითხავ რა ხდება, როგორ ემზადები. გამარჯობა, მივესალმები მოკლედ ჩვენს YouTube მაყურებელს. დღეს გორში ვართ, გორის ჭალებში, გორის სპორტის სასახლეში, სადაც ადგილობრივი ფუძალის კლუბი მეოთხე ფინალური სერიის განმეორებით შეხვედრას უმასპინძლებს. აღსანიშნავია, რომ გორელებმა პირველ შეხვედრაში თბილისში მიაღწიეს ევროპის უნივერსიტეტთან წარმატება. შესაბამისად, დღესაც წარმატებული შეხვედრის შემთხვევაში ისინი ფაქტიურად ძალიან მიუახლოვდებიან ფუძალის უმაღლეს ლიგას. ახლან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანი თამაშია. მნიშვნელოვანია იმ ხრივაც, რომ პირველი პლეი-ოფის მატჩი ტარდება გორის სპორტის სასახლეში, პირველი ვიდეო ლაივი გვექნება აქედან. შესაბამისად, რაღაცა ერთ-ერთი საინტერესო დღეა, ვფიქრობ, გულშემატკივარი დარბაზს შეავსებს, მე მაშინ ერთვით არ მეპარება და ჩვეული გორული ქარიზმით გულშემატკივრებენ საკუთარ კლუბს. მე მინდა ორივე გუნდს წარმატება უსურო, საინტერესო დღე გველის დაწმებული ვარ. მოსეს, ვეთამაშები ფეხბურთს. მოდი მას. გავიტან გოლს. შემოტევა მაქვს ძმების. კარგი, რა მოსე, მგონია რომ მაგარი ფეხბურთელი ხარ შენ და გულს ვერ მართხე. ნახე სად გავიტანო ახლა გოლი. ამა თუ გადაარჩი. გაგიტანე. ესეთი რაღაცებიც ხდება, ხმა დავკარგეთ და ორი გოლი გავიდა. და ამ ორ გოლზე მე კომენტარი არ გამიკეთებ. მოდის და მიდის შენი. სამწუხარო ფაქტი ის, რომ იყო ტექნიკური ხარვეზი და მე ვერ ვახერხებდი გაკომენტირებას და სანამ ეს ტექნიკური ხარვეზი ქონდა გავიდა ორი გოლი, მესამეზე კი არ ვიცი რამდენად მოუწარი. განმეორებით ნახოთ მოდი ჯერ ეს მომენტი და შემდგომ გადავიდეთ იმ ორ გოლზე. და კარგი იყო მარცარიელაშვილი, საგოლე გადაცემის ავტორი გახლავთ ავთანდილ სართანია მეკარე, რომელიც წეგანაც ვახსენე, რომ წინა თამაშიც აქტიური გახლავთ იმ დონეზე აქტიური, რომ გოლის გატანაც კი მოახერხა და ახლა ზუსტად ავთანდილ სართანია გახლავთ ის ფეხბურთელი, რომელმაც ბურთი მოიგერია. აბა, გაიხსნა თვითონ ცენტრი, მაგრამ რა კარგად დაკეტა აქ მე-14 ნომერმა გორის დავით ადუაშვილმა. კიკვაძე ისე უკანა თამაშებენ, ხო? ალბათ ეს უფრო არის ევროპის თამაში, ევროპის უნივერსიტეტის თამაში და ნახეთ, პოზიციური შეტევა, ზუსტად ორი გადაცემა და მოიწვის ცენტრიდან. რა კარგ პას აკეთებს ყურაშვილი და შეხებაშივე გზავნის კიკვაძე ავთანდილ სართანიასგან მარცხენა შორეულ კუთხეში. შეხედეთ, კი ბატონო, ძალიან კარგი იყო. აკი წუჩეშენება, რომელიც აიღო გორმა და მართებულიც არის, გულს ჭირდება
იმ სამბურთიანი გაქცევის შემდეგ ყურაშვილი ისე ბურთთან წობა არ შეუცვლია გორს, ხო? ეს არ ვიცი რამდენად ყურაცაღებია, მაგრამ რიგ შემთხვევებში წვრთნელები წუჩესვენებას იმიტომ იღებენ, რომ ზუსტად ეს წობა, რაც არის იქიდან გამომდინარე, დაამუშავონ. შეიძლება ხომ არა მოწინააღმდეგე გუნდმაც შეცვალოს კედლის წობა, არ ვიცი რამდენად სწორი რაღაც თქვი ახლა, მაგრამ ნახო ჯერ გათამაშება, კიკვაძე დარტყა გათამაშება. ჭედლიშვილმა მოახერხა აქ ბურთის ჩაჭრა. ნამდვილად სახიფათო იყო ეხა აქ, მაგრამ რომ არა იგი, კი ბატონო გაგრძელეს სამუშაო ფეხიდან მარჯვენა ფეხიდან აცავა ახლა აქ ბურთის. აი ახლა დაიკიდა ზუსტად მე-14 ნომერზე დარტყა! ბუმ! შესანიშნავი დარტყული და დავით ადვაშვილის დუბლი დღევანდელ მატჩში. რა ლამაზი გახდათ გორის მე-14 ნომრის დარტყული. განმეორებით უნდა ნახოთ კარგი დაკიდება და შეხებაშივე დაუშვებლად ჰაერიდან, არ ვიცი. ყველა ხელს მოაწერდა ამ დარტყულზე. ისევ გიორგაძე გუნდის მოთამაშე მწვრთნელი. ცირღილაძე. ურციკიძე და მაყიშვილი არიან ახლა. ზედაკაცზე და როგორი მარტივი გოლი გავიდა. თითქოს და უცხინარი სიტუაცია, მაგრამ დააგვიანა და ვინ დააგვიანა ასვლა ყურაშვილზე, ახლა ვნახავთ ამას განმეორებით. ყოჩაღ ევროპის უნივერსიტეტს ასე უნდა ეთამაშათ. პირველ თამაში კარგად ჩაჭრა წამოიღო და აქ ბურთიანად, კარიანად გავიდა და გასდა მოედნის ფარგლებს ყურაშვილი. ეს იყო დღევანდელი რეპორტაჟი, რომელსაც თქვენთვის უძღვებოდი მე, შალვა ცხადაძე. საინტერესო თამაში გორსკი და სპორტის სასახლეს თავის გულშემატკივრები თურთ. ძალიან დიდი მადლობა მასპინძლობისთვის. მომავალ შეხვედრამდე გისურვებთ ჯანმრთელობას და წარმატებებს. ყელს ვეღარ ჩვენო. მადლობა ძალიან დიდი. ადუაშვილის გოლზე ისე ვყირადი. ხო და ცოტა ყელიც დამეძაბა. წყალი, კვერცხის გულები და ალბათ იქნება რაღაცა. მე და დავიბრუნებ ჩემს ხმას. მოკლედ ძალიან კაი ვოიაჟი გამოვიდა დასავლური, თბილისიდან დასავლური. რა გამოა კიდევ ნახევარ ფინალებში, იმიტომ რომ ჩვენ თესე გორსაც ვთამაშობ გვაქვს. იქ უკვე ფეხბურთელის ამპლუაში ვიქნები. და მოკლედ მომავალ შეხვედრამდე.